საქართველოში ჭეშმარიტად ახალი დრო დაიწყო, ახლებური სიტუაცია შეიქმნა და განსაკუთრებით საინტერესო სიტუაცია შეიქმნა ბიზნესისათვის. Და დამოკიდებულება ჩვენი ახალი ხელისუფლების ბიზნესთან დაკავშირებით არის განსაკუთრებული. არ ვიცი რუსულად გაქცევის შემდეგ არ ისე იქნება ჩვენთვის ბიზნესი და ესე დამოკიდებით რამე თუ კარგად ვაცნობიერებთ, რომ მხოლოდ ბიზნეს შეუძლია გადაჭრას იძიმე პრობლემები, რომელშიც ჩვენი ქვეყანა იმყოფება დღეს. ბიზნეს შეუძლია დაასაქმოს, ბიზნესმა შეუძლია აღორძინოს ეკონომიკა და ესე შემდგომ, რაც თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ. მე ძალიან მოკლედ მოგახსენებთ იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო შეიძლება იყოს უნიკალური ბიზნესის წარმოების კუთხით უახლოეს რამდენიმე წელიწადში, რამე თუ პირობები ბიზნესის თან დამოკიდებულებით, თავარი კონკურენტუნარიანი ბაზარი თავისი ატრიბუტებით, რაც ამას განსაზღვრავს, რა თქმა უნდა, რომ აუცილებლად იქნება სტაბილური პოლიტიკა, იქნება სტაბილური ეკონომიკა და სასამართლო, მედია დამოუკიდებელი, რაც აუცილებელია ამისათვის, კარგად მოგახსენება თქვენ დემოკრატიული ინსტიტუტები ბიზნესთან დაკავშირებით პირველ ეტაპზე და საწყისშივე იფუნქციონირებენ არანაკლებად, ვიდრე ეს არის განვითარებულ ევროპაში. ბიზნეს ექნება აუცილებლად სუფთა დამოუკიდებელი და კონკურენტუნარიანი გარემო. ვერცერთი ჩინოვნიკი ვერცერთ შემთხვევაში ვერ გაბედავს შაერიოს კერძო საკუთრებაში. ჩინოვნიკების დანიშნულება იქნება მხოლოდ ხელი შეგიწყონ თქვენ მაქსიმალურად და ხელი შეუწყონ ნებისმიერ ბიზნესის წარმოებაში. ამ მხრივ კიდევ გეუბნებით, რომ პირობები იქნება არანაკლები იმ ქვეყნებთან შედარებით, რომლებიც თქვენ კარგად იცით, ევროპაგნება თუ ამერიკა, არანაკლები იქნება ამ მხრივ ბიზნესის თავისუფლების მხრივ დამოკიდებულება საქართველოში. ამ მხრივ იქნება უნიკალური იქნება იმ კუთხით და უკეთესი იმ კუთხით, თუ გნებათ ევროპის თუ ამერიკის, ამერიკასაც თუ შევადარებთ, რომ ევროპის განვითარებულ ქვეყნებთან განსხვავებით საქართველოში ცარიელია ბაზარი, ესე ვთქვათ. ცარიელი ნიშები არსებობს, შესავსები და ასაცღობია ყველაფერი და შესაბამისად ბიზნესის წარმოება შედარებით და გაცილებითაც შეიძლება ვთქვათ, რომ იქნება იოლი, ვიდრე იმ ქვეყნებზე ისე ვაკეთებ ჩვენ აპელირებას ევროპის თუ ამერიკის, სადაც ბიზნესს აქვს შესაშური თავისუფლება.